ისმენთ. 367-დან დაკავშირებით. ისმენთ. ყველამ კარგად ვიცით, რომ იყო პიანი 367 არის დაკობარიგა, არის კრიმინალებთან შეკრული პიროვნება, მე ყოფილი პოლიციელი ვარ. აი თქვენ დღეს რა პასუხს გაგვცემთ, რამდენად რეალობა იყო ის საუბარი 367-თან დაკავშირებით. აი რასაც იძახებთ მაშინ. რომელი? აი თუნდაც ის რომ ნარკობარიგა იყო კრიმინალებთან შეკრული ეს პიროვნება, მასთან ერთად მუშაობდი და ჩვენი სიცხვირად მიგვაჩნდა. კარგი, აი მოდი, მე მითხრა, კაი, მე მითხარი, მოდი, მე როდისმე მithქვიათ ამაზაშუზე რომ ნარკობარიგა კრიმინალია. თქვენი აზრი მაინტერესებს დღევანდელი პერიოდი. მოდი, ის რომ, მოდი, ერთი წუთი კი ბატონო, აი ესე ვთქვათ, მოდი რა, ახლა კონკრეტულ ადამიანზე, მე ერთი რაღაცა ვარ, კონკრეტულ ადამიანზე არასდროს არ ვიძახი არანაირ ბრალდებას. თუ ეს მართლა სასამართლოს დადგენილი. ამიტომ მოდი ხა, მე არც თამაზაშვილზე, არც არავინ სხვაზე მას ერთი ბრალი არავიზე არ მithქვია, იმიტომ რომ არა, დავამთავრებ. ამიტომ კონკრეტულ ბრალზე და შეურაცხყოფაზე ლაპარაკი არ არის. მე ხო ვიცნობ 10 წელია პოლიტიკაში ვარ და